ჩვენ უკვე მეორე წელია, რაც ბიოლოგიურ მეურნეობას მივყავით ხელი. დავიწყეთ ჩარშან, ვინაიდან კარტოფილს და დელობიოს მოვაბით თავი, გადავწყვიტეთ, რომ წელს შეგვემატებინა ბოსტნეული. Აქ არის ახლა პომიდორი, აქ არის 2000 ძირამდე პომიდორი, გვაქვს ასევე ცოტა ბულგარული წიწაკა, ერთი 400 ძირი ბულგარულია და 200 ძილი ბადრიჯანი. Მაგრამ ძირითადი დატვირთვა მოდის პომიდორზე. Ძალიან რთულია ამის წარმოება, იმიტომ რომ როდესაც ხმარობ იმ ქიმიკატებს, რომლებიც არის გათვლილი იმაზე, რომ ერთი მისხმით აღარ ამოვიდეს ბალახი, ვთქვათ, ან ერთი დასხმით მოისპოს რაღაცა გარკვეული მავნებელი, მარტივია. Მაგრამ როდესაც ამას არ აკეთებ, ყოველდღიურად გამუდმებით არის საჭირო ხელის შევლება. Სულ უნდა გლიჯო ბალახი, სულ უნდა უყურო რაღაც არ იყოს, შვილივით უნდა უარო ფაქტიურად. Საკვები შეიძლება იყოს ბიოლოგიური პრეპარატები, რომელსაც ასევე ამზადებენ ჩვენთან არის კომპანიები, რომლებიც ბიოლოგიურ პრეპარატებს ამზადებენ და ასევე ბებიების და ბაბუების დასწავლი. ახლა გაჩვენებთ, ცოტა ცუდი შესახედავია, მაგრამ პირველი არის ეს ახლა გამზადებული მაქვს, ჯერ არ გამიკეთებია. ეს არის ჭინჭარი. ამ ჭინჭარს უნდა დაასხა წყალი, დადგათ მზეზე და ეს დუხს. Duhs არის საზღარი სურნელის მქონე, მაგრამ როდესაც დადუხდება, ეს არის გაჯერებული ძალიან ბევრი მინერალებით და იმ ნივთიერებებით, რომლებიც ფაქტიურად არის დელიკატესი მცენარეებისთვის და ამიტომ აი ამას ვაკეთებთ. Და მეორე აი ამ ვედროში არის, ეს არის ქათმის უკაცრავადა სკინტი, რომელიც ნაკელთან მიმართებაში კიდე უფრო კონცენტრირებულია სხვადასხვა ნივთიერებებით, რომლებიც ძალიან სასარგებლოა ამ მცენარეულებისათვის. ისიც ასევე ისხმევა წყალი, ხდება მისი დადუღება და მერე გაზავება 1:20-ზე და ამ გაზავებულ სითხეს ასხავ ძირში მცენარეს და ის იღებს საკვებს. შეიძლება ერთ კვირას დაასხა ერთი და მეორე კვირას დაასხა მეორე. ყოველ შემთხვევაში კვირაში ერთხელ ჭირდება ესეთი კვება. Წვეთამაში შეიძლება შეულიო ისევ და ისევ ბიოლოგიური პრეპარატები და ესეთი დაწვეთების სახით მიიღოს კიდევ ერთი საკვები, რომელიც ასევე აუცილებელი და ძალიან კარგია და შეიძლება მორწყვა მიშვებით, როგორც ეძახიან, ანუ მოდის არხი არის, საიდანაც მოდის წყალი და ვანაწილებთ ამ არხს შემდეგ რიგებს შორის და ხდება დატბორვა. მავნებლებთან დაკავშირებით, აი ხა ღმერთის წყალობით ჯერჯერობით დღეს გადავხედე და აოთვალიერე და კარგად გვაქვს საქმე, მაგრამ ასევე თუ არის რაიმე, არის ასევე ბიოლოგიური პრეპარატი ტურინგენი, რომელიც როგორც პამიდორს, სხვა შეს კარტოფილზეც იმას ხმარობთ ჩვენ, ხო კოლორადო ხელჭოს მტერია სერიოზული, არის ბაქტერიებზე დამზადებული, რომელიც პოპს ბოლომდე.